Captain Salome, Moga Salome, bit Madluba Chartus, Kushin Movis Minat, okay, Irakli, Obahitis, Ahali Mukara, or Mesamosman, that's me, we have Magram Hold, Masham, the Gratsman, how Tai have Stuara, Ukan, Europa, the Gaitans, Tuara, Ukan, Canons, Punks, the oligarchization, Sahab, Shalop, Apuashulis, Pasukiki, the Upro commentary, Oimetan, Sadat Quarum. Unda ჩამოყალიბდეს ევროპა მათ დეოლიგარქიზაციასთან ერთად არ უნდა ახსენონ სიტყვა და სიტყვათა შეთანხმება დეიბანიშვილიზაციაო ანუ ოცნება არ მალავს რომ ისინი პირდაპირ შანტაჟის და ულტიმატუმების პოლიტიკისგან წავიდნენ ხო მაგალითად მოწვევისთვის და მე მგონი უპასუხეს ხო კობახიძეს აბოაშვილს და სხვა ამ მატყუარა ბიძინა ივანიშვილის ხალხეითებს რომლებსაც ხო ამ ხალხს არ აქვს ხო სხვა არანაირი ამოცანა კი არა მათი ასე თქვა დღეზონდე ეთხრასაც ქვია ანუ არსებობის ასი ვისთვისაც არსებობენ არის ივანიშვილის სამსახური ამიტომ ყოფიერების ასი ნიშნავს და რასაკეთებენ გასაგებია მაგრამ ამ ხილვა ხო ევროკავშირმა ტყუილში ქართული ოცნება პირველი როდესაც თქვა რომ ევროკავშირი სრულად იზიარებს ვენეციის კომისიის დასკვნას და მანამდე კობახიძე და პაპუაშვილი სხვები საუბრობდა რომ ვენეციის კომისია სხვას ამბობს და ევროკავშირი სხვას ამბობს და უთხრეს რომ არა ზუსტად გაიმეორა ვენეციის კომისიის პოზიცია ევროკავშირმა რომ არ უნდა იქნას ეს კანონი მიღებული რომ სისტემური ასე ვთქვათ რეფორმა არის სწორედ რასაც ევროკავშირი ელოდება დეოლიგარქიზაციის მიმართულებით და მზად არის ამაში დაეხმაროს ქართულ ოცნებას აი ღარიბაშვილის მიშელთან შეხვედრამდე რა აუცილებელი იყო ამ კანონის ამ ფორმით მიღება იყო თუ არა საბოტაჟის მორიგი მცდელობა და როგორ აღიქვით თქვენ ეს გადაწყვეტილება კაპიტან საუ ნახეთ თეა ჩვენ რო კარგად განვარდოთ მე რატო ასე ვთქვათ ყოველთვის სკეპტიკურად ვუყურებდი იმას რომ ევროკავშირის მოთხოვნებს ქართული ოცნება შეასრულებს როგორც კი ეს მოთხოვნები გამოიცა და როგორც კი გავეცანით ამ მოთხოვნებს ჩემთვის ნათელი იყო რომ ევროკავშირი რეალურად რასაც თხოვს რასაც ითხოვს საქართველოს ხელისუფლებისგან ეს არის დემონტაჟი სწორედ იმ ოლიგარქიული სისტემის რომელიც დღეს მართავს ქვეყანას ხო სადაც სახელმწიფო არის მიდაძიმული ამ სიტყვის გარეშეც ამ ჩანაწერის გარეშე რომ მოლოდინი რომ ეს ხელისუფლება ამ მოთხოვნებში ასრულებს უბრალოდ არ უნდა კონდეს მაღალი იმიტომ რომ საკუთარ ასე ვთქვათ არ მოჭრის იმ ხეს რაზეც ზის ქართული ოცნება იმიტომ რომ სხვა ასე ვთქვათ სხვანაირად მე ვერ ხედავდი რეალურად განვითარებას ახლა ერთი წელიწადი გავიდა და ჩვენ დავრწმუნდით იმაში რომ ანუ რა უთხრეს ღარიბაშვილს ბრიუსელში მე არ მომისმენი არც ერთი სიტყვა იმაზე რომ შეექოს ასე ვთქვათ ბრიუსელში ვინმე ღარიბაშვილი იმასთან დაკავშირებით რომ ნუ არ ვიცი აი ნახევარზე მეტი შესრულებულია ჩვენი მოთხოვნების და ასე შემდეგ არა მას უთხრეს ერთი რამ თქვენ გაქვთ ისტორიული შანსი ეს შანსი უნდა გამოიყენოთ თუ გინდათ რომ ისტორია შექმნათ და ასევე ქართულ ოცნებას უთხრეს ბრიუსელში რომ სარკეში უნდა ჩაიხედოს როცა აინტერესებს ვის გამო არ აქვს დღეს კანდიდატის სტატუსი მიღებული. ეხლა ისტერიკა რომელსაც ჩვენ ხედავთ და აშკარად მზარდად ისტერიული ასე ვთქვათ ფონია ხო აი გუშინდელი ეთერები ქართული ოცნების წარმომადგენლების უკვე რაღაცა ახალ ასე ვთქვათ უფრო მაღალ რეისტში გადავიდა მათი ეს ისტერიული ასე ვთქვათ განწყობა ხო მაგრამ მოვისმინოთ ეს კომენტარები მაყურებლისთვის უფრო თვალსაჩინო რომ გახდეს რაზე ვსაუბრობთ შალო პაპუაშვილის და ირაკლი კობახიძის კომენტარები 12 პუნქტიან რეკომენდაციებს და ევროპარლამენტარებსაც თუ შეიძლება მოვასმენინოთ ჩვენს მაყურებელს მაშინ როდესაც თავად ევროპარლამენტის წარმომადგენლები აკეთებენ ზუსტად ასეთ განცხადებებს დებიძინიზაცია და ასე შემდეგ კეთილი ინებონს მათ შორის ევროკომისიამ თუ ევროკავშირის წარმომადგენლებმა საქართველოში დელეგაციამ გაემიჯნონ მაშინ ამ განცხადებებს სიტყვების თამაში რომ თან არც უნდათ რომ ევროპარლამენტარზე რაღაც ზედმეტი სიტყვა თქვან ზვირი სიტყვა თქვან და თან ამავე დროს მეორე თქვა სისტემურ მიდგომას თითქოს უჭერენ ხარს ასე არ გამოვა ან არიან ძალიან გაჯიუტებული საკუთარ შეცდომაში ან პირდაპირ ასე ვთქვათ ბოროტი დამოკიდებულება აქვს ქართული ხალხის მიმართ და მათ შორის კანდიდატის სტატუსის თაკაც ფიქრობ რომ მე მგონი უნდა დასერიოზულდნენ ევროპარლამენტის წევრები და არამხოლოდ ევროპარლამენტის წევრები ეს ბავშვური დამოკიდებულება ასეთ საკითხის მიმართ ნუ აბსოლუტურად გამოუგნებელია ზემოდან ყურება აქვს სხვა ქვეყნის მიმართ ეს არ არის ევროკავშირის დამოკიდებულება ეს ცოტა სხვა დროებს გვაგონებს ჩვენ და ევროკავშირში არიან ისეთი ქვეყნები და ადამიანები წარმოადგენლები როდესაც რომლებიც სწორედ იმ სისტემაში გაიზარდნენ და არ ვიცი ხა ეს ნოსტალგიები არის თუ არა
მაგრამ ზემოდან ყურება და ასე დამოკიდებულება რა თქმა უნდა არ შეიძლება ქვეყნის მიმართ. თუ კი ისინი აკრიტიკებენ, ჩვენც ვაკრიტიკებთ და მიიღონ ესა ჩვეულებრივი პოლიტიკური დებატის ნაწილი და კეთილი ინებონ და ზდასრული პოლიტიკოსებით მოიქცნენ და აიტანონ ეს კრიტიკა. ჩვენი მედი გვაქვს რომ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, რაც შეეხება ჩვენს პროგნოზს, იგივე სკავიმეორებ, რომ რა თქმა უნდა შანსები არის 50-51 მარტივი მიზნის გამო, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. პოლიტიკური გადაწყვეტილება არის ყოველთვის 50-51, რა თქმა უნდა რისკები ისე მაღალია, გუშინაც ჰქონდა ამას საუბარი. 27 ქვეყნიდან საკმარისია ერთ სათქმიანო უარი საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე და ქვეყანას უკვე არ მიეცემა კანდიდატის სტატუსი. აქედან გამომდინარე გლობალური ომის პარტიის ძალიან მარტივია манипуლირება ევროკავშირის ასე ვთქვათ გადაწყვეტილებების სფეროში შესაბამისად რისკები არის მაღალი მაგრამ ჩვენ თუ დავანახებთ გლობალურ ომის პარტიას იმას რომ ქვეყნის შიგნით არის სიმყარე ჩვენ გვაქვს პარი პოზიციები ქვეყნის შიგნით ეს უნდა აჩვენოს გლობალურ ომის პარტიას როგორც ხელისუფლებამ ასევე საზოგადოებამ ამ შემთხვევაში გაიზრდება ჩვენი შანსები რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი ნაცმოზრობარ ფჩოში არ არის საუბარია ხო ანუ ნაცმოზრობარის ლოკალური ომის პარტიის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ხო ანუ საუბარია გლობალურ ომის პარტიაზე არის რამდენიმე ქვეყანა შემიძლია რა თქმა უნდა მარტივად ჩამოთვალოს ქვეყნები მაგრამ ბუნებრივია მე არ შექმნი უხერხულობას და აქედან გამომდინარე ამ ქვეყნებს არ ჩამოთვლი ხო, კაპიტან სალომე, არ გთხოვდით ამ ბოდუაზე კომენტარს. სუბალოდა გთხოვა, რომ კომახიც შემდეგ ქვების როლას დაიწყებს უკვე ამას რო ლაპარაკობს, იმიტომ რომ იმდანაც არაადეკვატურ, ასე ვთქვათ, უკვე სახეს იღებს ეს ისტერიკა მათ. ხო და აი ეს ადამიანები თან გლობალური ომის პარტიას რო იგონებენ, პარალელურად ამ გლობალური ომის პარტიის პარტნიორები გვინდა გავხდეთო ამბობენ და წარმოუდგენელი დისონანსია და ურთიერთსაწინააღმდეგო. უკვე არაჯანსაღი არის სრულიად მათი ეს ფორმა, იმიტომ რომ საკუთარი ასე ვთქვათ ახსასრული პოლიტიკური რო ახლოვდება ეს ხალხიც კი ხვდება და ну არამდგრადი ფსიქიკის ადამიანებს როდესაც რაღაც საფრთხის ქვეშ არიან უფრო და უფრო არაადეკვატური ხდება მათი საქციელი და ну კობახიძე ნამდვილად უკვე რაღაც დახმარებას საჭიროებს ფიქრობ სამედიცინო პაპოშვილი უფრო მშვიდი ჩანს მაგრამ მისი განცხადებებიც არ თავს საიმედიცინოს განცხადებას ასე ვთქვათ უბრალოდ არის ყოველგვარ ღირებულებებს მოკლებული უბრალოდ ახა კობახიძის მონა არის ანუ რეალურად და ამიტომ განსაკუთრებით ღელავს ისიც იმიტომ რომ ივანე შუმა ზუსტად არ ვიცი თუ იცის პაპუაშვილი საერთოდ მინ არის და არსებობს თუ არა მაგრამ ну იცის ამან იცის რომ ბიძინა მომდა რაღაცა ასე ვთქვათ ყოველ შემთხვევაში მის წინააღმდეგ ხარ იყოს განწყობილი და ამიტომ რაღაც თავგამოდებით ლაპარაკობს იმაზე რომ დეოლიგარქიზაცია არ ნიშნავს დებიძინიზაციას მაგრამ სინამდვილეში მარტივად არის საქმე ხეთ აი აქ ივანიშვილზე კი არ არის ლაპარაკი ივანიშვილი იქნება თუ ჭიჭიკო თუ ბიჭიკო ვისაც ექნება მიწაცებული ჩვენს ქვეყანაში სახელმწიფო მოცემულ მომენტში დეოლიგარქიზაციას რო გთხოვენ ამ ადამიანის გავლენისგან გათავისუფლებას მიწაცებული სახელმწიფოსი და დღევანდელი რეალობა ესეთია რომ ივანიშვილს აქვს მიწაცებული ქვეყანაში სახელმწიფო იმ დონემდე რომ საკუთარ სახლებში არ უშვებს ხალხს ხო რა ხდებოდა აბასთუმაში ანუ საკუთარ სახლშიც კი შეიძლება ადამიანი არ შეუშვან მისი მითითებით და სასამართლოზე და სახელმწიფო ინსტიტუციებზე აღარ არის უკვე საუბარი რომ გაუქმებულია ხო და ჩვენ გვეუბნებიან რომ მითითებას კი არ გვაძლევენ ახლა რასაც აი სისულელეები რაც მოვისმინეთ კასკადი ხო რომ როგორ ბედავს ევროკავშირი რომ ჩვენ გვეუბნება ევროკავშირი არის დემოკრატიული კანონის უზენაესობის პრინციპებზე შექმნილი სახელმწიფოების გაერთიანება თუ გინდა იყოფნა შენს კეთილი უნდა ინებო და აჩვენო რომ გაქვს შესაძლებლობა რომ კონდეს დემოკრატიული კანონის უზენაესობის პრინციპებზე აგებული სახელმწიფო და თუ არ გინდა და გინდა რომ კონდეს ბიზინა ასე ვთქვათ რაღაცა ბიზინა ლენდი რომელიც დღეს არის საქართველოს აქვს კი შეეშვა უნდა ევროკავშირს შეეშვა უნდა თქვა რომ გამომაქ უკან ჩემი ასე ვთქვათ განაცხადი იმიტომ რომ მე არ ვაპირებ გარდავქმნა ჩემი სისტემა ეს ქვეყანა დარჩება ოლიგარქის მიტაცებულ გაურკვეველ წარმონაქმნათ, რომელსაც სახელმწიფო უკვე ასე ვთქვათ, სახელმწიფოს ნიშნებს კარგავს რეალურად, მიტაცებული სახელმწიფო ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფოს ნიშნებს კარგავს და მე ასე ვაპირებ, რომ გავაგრძელო, ანუ მე ვაპირებ, რომ ჩემი ეს მრავალ 1000-წლეულიანი ისტორიის მქონე ქვეყანა, რომელსაც გასული 30 წლის მანძილზე სიმწრით შექმნა თანამედროვე სახელმწიფო მე ვაპირებ რომ გავაუქმო ეს ყველაფერი ეს იქნება ივანიშვილის კერძო საკუთრება ამას ქვია
არ ვიცი, დისნილენდი როგორც არსებობს, აი ესე ბიძინა ლენდი არსებობს, საქართველოს აღარ არსებობს. რა სირცხვილია, ხო ბატონო? ეს ახალი სახელიც კი მაგას. მაშინ ეს უნდა თქვან. ხო, ანუ და რეალურად ამას ეუბნებიან, ეუბნებიან რომ ჩვენ ესეთები ვართ. ეს დარჩება ივანიშვილის რაღაც კერძო საკუთრებას ჩვენი ქვეყანა. და მაინც მოგვეცით კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ გვჭირდება ეს, იმიტომ რომ 90% ხალხის უნდა რომ ქონდეს ევროპული სახელმწიფო, არ უნდა 90, ანუ 10 ქართველიდან 9 ამბობს რომ მე მინდა ევროპული სახელმწიფო, მე არ მინდა ბიზნეს კერძო საკუთრებაში ცხოვრება, სადაც სახლში არ შემიშვება თუ ბიზნა მოინდომებს, სადაც მურუსიძე გადამიწყვიტავს მე სასამართლო დავებს და სადაც პარლამენტში ისხდებიან პაპუაშვილები, კობახიძეები და ბიზნეს სხვა ზოოპარკის წარმომადგენლები უმრავლესობაში. ხო, ამას ქართული ხალხის 10-დან 9 ამბობს, რომ არ უნდა. და თან პარალელურად ამბობენ, რომ ღირსება უნდა შევინარჩუნოთ, მშვიდობა უნდა დავიცვათ და გვესმის როგორ ელაპარაკებიან პუტინის პროპაგანდისტებს. აი, ამის დაპარალელება ერთმანეთთან იმდენად კონტროვერსიულია და იმდენად სამარცხვინო თან, რომ ხანდახან ვერც კი ვიჯერებთ, რომ ამ ტიპის სახელმწიფო გვაქვს უკვე, ვთქვათ, სახელმწიფო ჩვენ პირობითად გვაქვს დღეს, თეა. სახელმწიფო ქვია პირობითად ამ ქვეყანას. სახელმწიფო არ არის ქვეყანა, სადაც ვიღაცას შეუძლია რომ მე ამიგრძალოს ჩემში სახლში შესვლა, იმიტომ რომ იქ ამ ქვეყნის ბატონ პატრონის კერძო საკუთრებას, ასე ვთქვათ, რაღაც მიერთა უკვე ჩემი საკუთრებაც, იმიტომ რომ ესე უკეთესად გრძნობს თავს. სახელმწიფო არ არის ის, სადაც სასამართლო სისტემა იღებს გადაწყვეტილებას იმ მითითებით, რასაც მასზე გასცემს მისი ბატონი და პატრონი ბიძინა ივანიშვილი. სახელმწიფო ძალიან პირობითად არის უკვე საქართველო და სამწუხაროდ მიმდინარეობს ძალიან სწრაფა და ჩვენ იცით ევროკავშირი რას გვეუბნება, რომ სახელმწიფო უნდა იყო იმისთვის, რომ მიიღო კანდიდატის სტატუსი და მე არ მაქვს მოლოდინი გეუბნება, რომ შენ ამ რეფორმებს ესე წარმატებით ეხლა რამდენიმე თვეში დაასრულებ, მაგრამ სწორი მიმართულებით მაინც იმოძრავე, ხო, რომ მე მომცე შანსი, რომ შენ ხალხს, რომელიც ირჩევს ევროკავშირს, არ დავუკარგო ეს პერსპექტივა და სწორი მიმართულებით მოძრაობაზე მინდა სწორედ კითხოთ, ეს იქნება ჩემი ბოლო შეკითხვა, როგორ მიგაჩნიათ თქვენ ეს კურსი? საით არის ახლა სწორი მიმართულება ოპოზიციის გაერთიანების ცალკე ჯგუფებად ჩამოყალიბების სხვა რამდენიმე ცენტრის გაჩენის, თუ როგორ მიგაჩნიათ? მე მიმაჩნია, რომ გამოსავალი ამ ქონისთვის არის ერთადერთი და ეს არის სიკვდილ-სიცოცხლის საქმეა, ჩემი აზრით. შემდეგი საპარლამენტო არჩევნები იქნება წყალგამყოფი. ანუ მე მიმაჩნია, რომ როგორ გითხრათ, რაღაც უკანასკნელი შანსი ექნება ქვეყანას, რომ გადაარჩინო სახელმწიფო. ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს არის სამტრო-სასიცოცხლო ბრძოლა ამ ქვეყნის მომავლისთვის. მიმაჩნია, რომ ამ ბრძოლაში გამარჯვებისთვის საჭირო არის ის, რომ აი ეს 90% ქართველი ხალხის, ვინც ირჩევს ევროკავშირს და ვინც ირჩევს ნორმალურ სახელმწიფოში ცხოვრებას, მათ შევთავაზოთ ალტერნატივა. ამ 90%-დან რაღაც ნაწილი თავისი ამომრჩევლის ყავს ნაციონალურ მოძრაობას და მათ, ასე ვთქვათ, საკუთარ ამომრჩევლს უნდა გაუკეთონ მობილიზაცია შემდეგ არჩევნებზე, მაგრამ დიდ უმრავლესობას ჩვენს ქვეყანაში და ნურავის ნუწყის, როდესაც ამას ვამბობთ, დიდ უმრავლესობას აქვს მოლოდინი, რომ მას შეთავაზებენ რაიმე სხვას. ლელო აპირებს, რომ ეს შეთავაზება შექმნას. ეს შეთავაზება, რომელიც იქნება პირდაპირ მორგებული, ასე ვთქვათ, იმ მე არ ვიტყვი მოქალაქის ინტერესებზე. ჩვენი სახელმწიფოს გადარჩენის საქმე არის დღეს ეს. ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს შეთავაზება პოლიტიკური შევთავაზოთ ქართულ ხალხს. ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი კარი არის ღია იმ ძალებისთვის, რომელიც ჩვენსავით უყურებს პოლიტიკურ რეალობას და თანამშრომლობისთვის მზად ვართ პროევროპული, პროდასალური განწყობის, ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობისგან დამოუკიდებელი პოლიტიკური ძალებისთვის და მზად ვართ, რომ აი ეს პროევროპული პლატფორმა გავაძლიეროთ ყველასთან თანამშრომლობით. იქნება ეს პარტიები თუ ინდივიდუალური, არ ვიცი, აქტიური ადამიანები, რომლებიც იბრძვიან ამ ქვეყნის მომავლისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ გასაღები, ასე ვთქვათ, იმის, რომ ჩვენ გადავორჩინოთ ამ ქვეყნის მომავალი, არის სწორედ ამაში, იმიტომ რომ ჩვენ დღეს აქ არაფერი სხვა არ არის გასაყოფი. ანუ ერთადერთი მე ესე ვხედავ, რომ ან ჩვენ ხელისუფლებაში შევცვლით შემდეგ არჩევნებზე, ან შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს დამოუკიდებელმა სახელმწიფომ 1917 წლისგან განსხვავებით 1991 წელს მოახერხა, რომ 30 წელიწადი ცოტა მეტი ეარსება.
მე ესე ვუყურებ ამას, რომ ეს სუვერენული საქართველოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი გადაწყდება შემდეგ არჩევნებზე და არაფერი უფრო ნაკლები. კი ბატონო, და ამისთვის როგორც სერგო ჩიხლაძე თქვა და თქვენი პასუხიდანაც ვასკვნი, რომ მიმდინარეობს კონსულტაციები სხვადასხვა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებთან და ალბათ შემოდგომისთვის უკვე სურათი იქნება დაწმენდილი რა სტრატეგიას ირჩევს ოპოზიცია. არის მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ჩვენ არ ვაპირებთ არანაირ თანამშრომლობას ნაციონალურ მოძრაობასთან წინა საარჩევნო, არც ეხლა და არც წინა საარჩევნო. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ ქვეყანაში გამარჯვების გასაღები დევს სწორედ იმაში, რომ ქართველმა ხალხმა და მისმა უმრავლესობამ დაინახოს, რომ არსებობს სხვა არჩევანი, არც ნაციონალური მოძრაობა ალტერნატივა და არც ქართული ოცნება. გასაგებია და განსაკუთრებით საინტერესო მოსასმენი იყო ეს ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ლიდერისგან, სალომე სამადაშვილისგან, რომელიც ახლა ლელოს საქართველოს პოლიტიკური მდივანი.